ხავია ისევ ჩვენს ქვეყანაში ეს ძალიან ემოციური საფეხბურთო ეფორიული განწყობოს უფროს ვინაიდან ჩვენმა ნაკრებმა, ჩვენმა ბიჭებმა, ჩვენმა გმირმა ბიჭებმა საოცარი სიხარული გვაჩუქეს და თქვენი სოფლიოს ასპარეზზე დიდი ღირსები წარმოგვაჩინეს. საქართველოს ეროვნულ ნაკრებმა სამწუხაროდ გუშინ დატოვა, ესე იგი ჩემპიონატი, თუმცა დატოვა ბძოლით, ჟინით, წარმატებით და ღირსეულად და ნამდვილად თავაწეულები უნდა დაბრუნდნენ ბიჭები თავის ქვეყნებში და თავის ესე იგი გუნდებში და ჩვენ ახლა ვექნება ჩართვა. ჩაგორთება ბორჯომის წმინდა ილია წინასწარმეტყველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი იოანე ხეცურიანი. მამა იოანეს კადრები გავრცელდა და ძალიან ბევრმა ნახა, რომელიც ბრანდება გიორგი მამარდაშვილი და სხვა ფეხბურთელების სულიერი მოძღვარი და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იყო მათთან ამხნევები და სულიერად ედგა გვერდით და ის კადრები ვნახეთ, როგორ დგას გიორგის უკან, გიორგი კარცევს და მამაო კარს უკან გიორგის და მოკლედ მამა იოანე გვერდითო ახლა მამა იოანე დელამშვიდობისა თუ გესმით ჩვენი. მოგესალმებით, ღმერთმა დაგლოცოთ, გილოცავთ ჩვენი ნაკრების ევროპის ჩემპიონატის ნომერ პირველი ტურნირის ევროპაში ძალიან დამაჯერებლად გამოსვლას და ქართული გენის, ქართული სულისკვეთების და ღირსების ბრწყინვალედ წარმოჩენას. ვთ ჩვენს უერთებით ამილოცოს და მადლობა სოციტ ბუნებრივია ბიჭებს აი მართლაც საოცარი რაღაცა ღირსება თავაწეულები ვიყავით ყველანი მილიონობით ქართველი და ეს იგზნობოდა თქვენ როგორც აღნიშნეთ ესწრებოდით და ამხნევებდით სულიერად და როგორც ვიცით იგზნობოდა სტადიონზე რომ ესე იგი ბიჭებიც ამბობდნენ რომ გვეგონა რომ საქართველოს თამაშობდით თუ ამაზეც გვინდა კითხოთ ამ გულშევატკივარზე გაერთიანებული ყველა ამ ბიჭებმა შეძლეს და მოახერხეს რომ აი დღეებში ჩვენ ყველანი დავდგეთ ყველაფერზე მაღლა და საერთო მიზანი იყო ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ღირსება და როგორც ვიცი ეს იგზნობოდა სტადიონზე. გუშინ ჩვენ წავადეთ მხოლოდ ფეხბურთი. ნამდვილად. ამას წერს სოფლიოს პრესა. გუშინ საქართველოს ნაკრებმა ღირსეულად ითამაშა არა ევროპის, არამედ სოფლიოს ნომერ პირველ გუნდთან დღესდღეობით, რომელიც დაკომპლექტებულია ძალიან მაღალი დონის გრანდი გუნდის ფეხბურთელებით და ჩვენმა ბიჭებმა ღირსეულად იბრძოლეს 0-0-ზე, 1-0-ს რომ ვიგებდით, 1-1-ზე, შემდეგ 2-1-ს რომ ვაგებდით, ძალიან აშკარა საგოლე მომენტი ჰქონდა, მათ შორის 3-1-ს რომ ვაგებდით, რომ 3-2 გამختارიყო, ანუ თითქმის მთელი თამაშის მანძილზე არ მოასვენეს ესეთი დიდი გუნდის ესე იგი დაგსული მეტოქეობა გაუწიეს. დიახ, დიახ და იგრძნობოდა სტადიონზე გულშემატკივართ ამ ხურვალე კომაგობა, თქვენ წარმოიდგინეთ 1-8 ფინალში გერმანიაში ნეიტრალურ სტადიონზე ქართველი გულშემატკივარი იყო 60% მინიმუმ და 40% ესპანელები. ეს ცნობილია ესპანელთა კომაგობა. ყველგან არის ესე იგი სტადიონზე უმეტესობა, უფრო დიდი კომაგობა და პრაქტიკულად აქ იგრძნობოდა რომ იყო მხოლოდ საქართველო და ბიჭებს ასე ერთ მუშტად შეკრული ამხნევებდა ჩვენი სამშობლოდან ჩამოსული ადამიანები, რომლებსაც ყველა გაჭირვება, ყველა განსაცდელი, ყველა ტკივილი დაიწყებული ჰქონდა და ყველა ცდილობდა რომ ერთი პატარა აგური დაედო ჩვენი ქვეყნის ერთობაში. მამა იოანე, ამ პერიოდის განმავლობაში თქვენ თუ ქონდათ კონტაქტი გიორგისთან და ფეხბურთელებთან, ჩვენ კადრებს ვთახულობდით, მაგრამ მესმის რომ მათ რაღაც გარკვეულ რეჟიმში იყვნენ და ისედაც თავისი წესებიც აქვთ, ხო, ზოგს არ უნდა კონტაქტი. თუ ქონდათ გარდა იმ განხნევებისა სტადიონზე და იცოდნენ რომ იქიყავით, კონტაქტი საუბარი ან თამაშებამდე ან თამაშებამდე და მათი განწყობა როგორი იყო, ხედავდი სტადიონზე, მაგრამ თუ იცოდნენ როგორი ედგა მთელი ქვეყანა გვერდით. რა თქმა უნდა, ჩვენ გონდა როგორც შეხვედრა ფეხბურთელებთან, ასევე სატელეფონო საშუალებით. ისინი არიან ძალიან მორწმუნე ახალგაზრდა ბიჭები, ჩვენი ქვეყნის კარგი მომავალი, განათლებული მომავალი, მომავალი რომელმაც იცის თუ რა არის ქართული გენი, ქართული სიმამაცე, ერთობა, სიყვარული. სწორედ ამის ხარჯზე ჩვენმა ნაკრებმა მიაღწია ამ წარმატებას და მთელი მსოფლიო ალაპარაკა, მათ შორის ცნობილი გაზეთები, ტელევიზიები აკეთებენ, ჟურნალისტები აკეთებენ განცხადებებს, რომ ეს ნაკრები იყო აღმოჩენა ევროპის ჩემპიონატის და სილამაზე მშვენება ევროპის ჩემპიონატის. გერმანელი ჟურნალისტები ადარებენ
90-94 წელში, როგორც აი ფეთქებადი გუნდი იყო გერმანიის ნაკრები, ჩვენი ნაკრები გვახსენდებაო, როდესაც უყურებენ საქართველოს ნაკრების თამაშს. წარმოაჩინეს ქვეყანა, მამა იოანე, ხო ასე არის ნამდვილად, თუ როგორი შეუპოვრები ვართ, როგორი მოყვარული ვართ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ერის. ყოველისა მინდა გითხრათ, რომ სწორედაც ჩვენი დედა ეკლესიის გვერდში დგომა, ჩვენი უწმინდესის ლოცვა კურთხევით, ჩამომზანდა ხატი და ილოცა ბიჭები და ეკლესიის გვერდში დგომა არის ზუსტად ნიშანი იმისა, რომ ეს არ არისო მხოლოდ ფეხბურთი და ეს არ არის მხოლოდ გვალი ბურთის გორება. ეს არის ელჩობა მთელს ევროპაში, რამე თუ ოდითგანვე ჩემო ძვირფასებო, ნებისმიერი ქვეყანა თუ იმპერია გამოირჩეოდა სხვადასხვა წარმატებით. ეს იყო, ზოგი იყო ბრძოლის ველზე, ზოგი იყო სამედიცინო დარგში, ზოგი იყო სხვადასხვა დარგში და დღეს მითუმეტეს ისე არის სპორტი განვითარებული, რომ საქართველოს უბრალოდ სპორტის საშუალებით, ამბიჭების საშუალებით გააცნო ისეთ ქვეყნებს, ისეთი ქვეყნის მოქალაქეებს, ჩვენი სამშობლო, რომლებსაც დღემდე შეიძლება ითქვას, რაოდენ პარადოქსიც არ უნდა იყოს, ჩვენ ვეგონეთ ისე რუსეთისა და საბჭოთა კავშირის რაღაც კუთხე და გააცნო მთელ მსოფლიოს, რომ საქართველო არის ღირსებით სავსე, საქართველო არის დამოუკიდებელი სულისკვეთების, იბრძოდა ბიჭები, აი გუშინდელი თამაში ავიღოთ, როგორი გრძნობოდა ეს ბრძოლის უნარიანობა, ხო? აი ხვიჩა კვარაცხელია ესპანეთის გუნდის ლიდერი, შემტევი, ვინც არის დიდი ვარსკვლავი, ორჯერ მეტი დრიბლინგი გააკეთა ესეთ ჩამჯდარ თამაში, როდესაც 80% ესპანეთის ნაკრები გვიტევდა, ვიდრე ამ ვარსკვლავმა. ეს რიცხვები არის ძალიან მნიშვნელოვანი. გუშინ 9 სეივი, ანუ 9 ბურთის მოხსნა პირდაპირ უშუალოდ კარის მიმართულებით გააკეთა გიორგი მამარდაშვილმა და უამრავი გვერდით ამ ხრიდან თუ კუთხურის პოზიციიდან თუ გვერდიდან ჩამოწოდებული უამრავი ბურთი მოხსნა, რაც კიდევ ერთი რეკორდია ვისი ევროპის ჩემპიონატზე. თავისი რეკორდი მოხსნა კიდევ ერთხელ, ესე იგი თავის რეკორდს მიუახლოვდა, არ მოუხსნია, თავის რეკორდს მიუახლოვდა ძალიან ახლოს გიორგი, ისევ თავის რეკორდს. მამა იოანე, ძანე დაასრულა კაცმა, ქართველმა კაცმა, ყველაზე მნიშვნელოვანი სასიხარულო ჩვენთვის, როგორც ეკლესიის წევრისთვის, მოძღვრისთვის რა იყო ჩემო შვილი, რომ ჩვენ გვისწავლი არა მარტო გამარჯვებაში ერთობა, არამედ აი ამ დამარცხების დროს. ესე იგი, მთელი სტადიონი, ესპანელები უყურებდნენ გაოცებული, მთელი სტადიონი უმღერდა ბოლო წუთებში. არა რომ დამთავრდა თამაში და ბიჭების გამოშვიდობების დრო რო იყო, არამედ თამაში რომ მიმდინარეობდა 4-1 იყო და მთელი სტადიონი უმღერდა საქართველოს ეროვნულ სიმღერებს, შეძახის საქართველო და მართლაც რაღაც ეს სიმღერა სიმბოლოდ იქცა ჩვენი ნაკრების და აი მთელი სტადიონი მღეროდა, რომ ზღაპრის ბოლო კეთილია და მართლაც აი ამ კეთილის ზღაპრის ბოლო იყო თავაწეული, ღირსეული. ქართველი ხალხი მოდიოდა მეტროში, იყო კაფებარებში, იყო ქუჩაში, იყო ბოლოს, ესე იგი სულ პატრიოტ სიმღერებს ვღეროდნენ აი ამ თამაშის შემდგომ და ერთმანეთს ულოცავდნენ. გაანალიზა ქართველმა კაცმა, რომ რა სიმაღლეზე შეიძლება ბრძოლა და რა სიმაღლეზე ღირსეულა. შეიძლება წაგეგო 1-0, 2-1, მაგრამ თავაწეული ვერ გამოსულიყავი. მაგრამ აი ბოლო წუთამდე ბიჭები თავით ძირდაწოლილი კადრების ბევრი გვაქვს ჩვენ ამისი ნანახი, აკეთებდნენ ვარდნებს. ეს იმას ნიშნავს, რომ თავსუკა რა ძალა აქვს, იმას იყენებდნენ, რომ ჩვენი სამშობლო ესახელებიათ. ეს სულისკვეთება არა მხოლოდ მან სტადიონზე იგრძნობოდა, არამედ აქ საქართველოშიც, ყოველ შემთხვევაში ჩემს უბანში ნამდვილად არ გაჩერებულა ხმა. მანქანებიდან ულოცავდნენ ერთმანეთს, სიგნალს აძლევდნენ, დროშებს აფრიალებდნენ, ისმოდა შეძახილები, რომ საქართველოს ნაკრებს გაუმარჯოს, საქართველოს გაუმარჯოს. ესეთი ემოციური იყო, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ფეხბურთი გუშინდელი შეხვედრა წავაგეთ, მაგრამ მთავარი მოვიპოვეთ, მთავარი ერთიანი გამარჯვება მოვიპოვეთ ერმა და აი ეს სიხარულის განცდა დაგვიბრუნეს ჩვენმა ბიჭებმა. დამარცხების დროს ერთობა. ერთობა. აი დათარვებულა და როგორც ფსალმში წერია, 26 ფსალმის ბოლოს, დაუთმე უფალსა, ხნე იყავ, განძლიერდი გული შენი და დაუთმე უფალსა. ანუ ხნე იყო ქართველი კაცის გული ბოლომდე
და ამით რა გამოჩნდა რომ აქ ძალიან ბევრი გულშემატკივარი არისო მხოლოდ ფეხბურთისთვის ჩამოსული ის იყო ქართული ჰიმნისთვის საქართველოს დროშის ასაწევად და ქართველი კაცის გენის სიმამაცის და სულისკვეთების გამოსაჩენად მთელს ევროპაში. დიახ, მამა იოანე, თქვენ ბძანეთ ეკლესიის მხარდაჭერა, ჩვენ ნახეთ კადრები, როცა მის მოწმინესობა მაკურთხა და ის ხატი გამოაგზავნა დასავლეთსაც და ცხადია, რომ ესეც იყო. მე ვიცი, რომ მეუფე დანიელი, რომელიც ხელმძღვანელობს იმ ეპარქიას, რომ თქვენ წარმოადგენთ, აქტიურად იყო ასევე კონტაქტზე თქვენთან და ასევე ბევრი სასულიერო პირი ვიცი, რომ ბუნებრივია ხა, როგორც საერთო პროფესიაზეც არის ლაბარგი, ყველა გვერდში ედგა, მაგრამ ეკლესია თავისი ლოცვაკურთხევით თქვენ ბძანეთ, რომ ეს ფეხბურთზე მეტი იყო და გვერდში ედგნენ ბიჭებს. კონა თალბოთ კონტაქტი სასულიერო პირებთანაც. მეუფე დანიელი არაერთ გზის ელაპარაკა პირდაპირი ჩართვით, ჩავრთე ეს პირდაპირი ჩვენება და ესაუბრა ის ნაკრებს, მისი დიდი სიტყვით გაამხნევა დალოცა ასევე გერმანიისა და ავსტრიის მიტროპოლიტი მეუფე გერასიმე დალოცა ჩვენი ფეხბურთელები ხატი ჩამოგზავნდა უცმინდესის გამოგზავნილი ჩვენ მანამდე რომ ჩავედით ჩავიტანეთ კრებულები ლოცვანი სამაჯურები წმინდა მამა გაბრიელის დაუჯდომელი თითოეული ესე კრებული იყო გაკეთებული ბიჭებს გადავეცით ჩვენი ეკლესიის სახელით ჩვენი უცმინდესის ლოცვაკურთხევით და მათმა ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი რა იყო მათმა იგრძნეს რომ ისინი რომ დაბანაკებული იყვნენ მივდიოდით ჩვენ გადავცემდით ამ სიწმინდეებს ასევე საუბრობდით ჩამოსხდებოდით მათმა იგრძნეს რომ ეს ხოლოდ ფეხბურთი არ იყო. ეს იყო საქართველოსთვის მნიშვნელოვანი და ყველა მნიშვნელოვან ადგილას. ოდითგანვე საქართველოს ეკლესია არის ერის გვერდში. და ეს არის ერის და ბერის ერთობა. და თქვენ კიდეც ხედავთ, რომ მამა როგორ უცულობდა ხუჩა კვარაცხელია ბიჭები ყოველი გასვის წინ როგორ იწერდნენ პირჯვარს. ეს რომ ეს ლოცვა არის ყო მხოლოდ ტრადიციული ლოცვა. ეს ლოცვა არის ლოცვა არის რომ ესე იგი შენ იცი რომ ქართველი ხარ, შენ გჭირდება პირჯვრის გადაწერა, შენ გჭირდება ღმერთი, ეს არის ტრადიციული სულისკვეთება მიდგომითი, ეს არ იყო მხოლოდ ესეთი. ბიჭებს წავდათ, ბიჭები ცირე მეტანით შედიოდნენ სტადიონზე, რომ ესე იგი ღმერთს მადლობას წირავდნენ ყოველი დღისთვის, ყოველი მატჩისთვის და აი თქვენ ხედავდით კადრებს, არა მარტო აქ, არამედ აი საბერძნეთთან გადამწყვეტ თამაში. თითქმის კადრი ვერ დაიჭირა, ესე იგი გადამღებმა, ესე იგი ვერ ნახეს კადრი, ვინც აშუქებდა, სადაც სათადარიგოში მყოფი, თუ სტადიონზე მყოფი, თუ 11 მეტრიანის დამწყველი პირჯვარს არ იწერდა. ეს არის მინდობა ღმერთს და ძალიან დიდი სიმბოლო კიდევ რაც არის, ეს არის საოცარი, ესე იგი გერბი ჩვენი წმინდა გიორგი დატანილი თითოეული ადამიანის თითოეული ფეხბურთელის თუ გულშემატკივრის გულზე. ასევე თქვენ ბძანეთ რომ კადრი ვერ დაიჭირეს, მაგრამ ძალიან კარგი კადრი დაიჭირეს თქვენ რო გახართ ჩეხებსთან, იმიტომ რომ იმ დროს ჩვენი კარი ესე იყო და უკინა რომ ამხნევებთ ლოცავთ დროშით, მართლა ესე იყო რომ მაგრამ გადახვედით უკან გიორგის უკან შეცვალე ტრიბუნა? მე ბერმა ტელევიზიამ შემეკითხა ამის შესახებ და სულ რაღაც ამის პასუხს გავეკეცი და ეხლა ჩვენ როგორც ესე იგი დედა ეკლესიის არქი ტელევიზია მართლა გულწრფელ როგორც ახსარება ისე გეტყვით ესე იგი რომ დასრულდა პირველი ტაიმი რაღაც აზრი მომივიდა ესეთი ღვთის მადლით რომ ესე იგი გიორგი თითქოს მარტო უნდა ყოფილიყო და ეს ჩეხები არ ჩერდებოდნენ შესვენებაზეც კი აი ინგრეოდა მთელი ტრიბუნა ისე ხტუნაობდნენ რა და წავედი შემოვარე სტადიონს, ვეთქი თუ შემიშვევენ, შემიშვევენ, თუ მე ხო აკეთა სექტორის ბილეთი მქონდა. მივედი და რაღაც აი უფლის განგებით ვინც იდგა იქ, იმათო ხელით მანიშნეს, რომ მოდითო და აი რომ შევედი დროშით, საოცარი რაღაც აგრესიაც გამოიწვია ჩეხებში და მე ერთი რაც გავაკეთე, ეს იყო რომ მათ უთხარი, ესე იგი უთარგმნე, მე კარგად ვერ ფლობ უცხოურ ენას და უთარგმნე რომ მე ვიყავი ამ მეკარის мама. ეხლა აღარ დამიწყია რომ სულიერი мама ეს მათი ძალიან გაუგებარი იქნებოდა რა თქმა უნდა და მე ვიყავი мама და მე აქ უნდა ვდგარიყავი და ერთმა ისიც კი მითხრა რომ თქვენ თვითონ მითარგმნა რომ
თქვენთვისო საშიში არისო ეს სექტორიო თქვენი ჯანმრთელობისთვის და თქო დატოვეთო და მე ვუთხარი რომ მე უნდა ყოფილიყავი გიორგის კვერჩი და როდესაც საოცარი რაღაც ფორმა ისმოდა ისეთი გიორგის მიმართ აგრესიაც ასე შემდეგ გიორგი ძალიან ახლოს იყო იქ ხო იყო 2 მეტრი ჩემსა და გიორგის შორის და ოდნავ სიჩუმე როგორც კი ჩამოვარდებოდა ხმამაღლა შევძახები რომ გიორგი ათავარ გიორგი ყურადღები და ჯვარსახავდი ნამდვილად და ესე იგი რაღაც მამაშვილური ხაზი იყო და ის სხვადასხვა ის ფრე იყო ჩემპიონატში დაბრუნება რა იმდენად რთული იყო ჩვენ მაგ ფრემ დაგვიტოვა პორტუგალიასთან გამარჯვების შანსი გასვლა და არა გიორგის აი ყველა ბუნებრივია აი ვერც გამოყოფ მაგრამ გიორგი ახსენებდა ნუ ვიცოდი გიორგის აუცილებლად ინტერნეტიც არ მქონდა და რომ გამოვედი და შემდგომ მოვედი სასტუმროში რომ ნახულობ ტელეფონს იყო 1000 წერილი მოწერილი თუ WhatsApp-ში თუ Viber-ში და ეს კადრები ჩაყრა და მეთქი ან ვინ გადაიღო საიდან გადაიღეს და აი ალბათ ღმერთმა დაუშვა ალბათ და იმიტომ მართლა რაღაც გულწრფელი მამაშვილობა იყო რა და ჩემი მხრიდან იყო თითქოს რომ აი მიმეტოვებინა რაღაც ყველაზე მნიშვნელოვან დროს რა და მე სად ვიდექი ანუ მე სად ვიდექი ეს დავაანალიზე როდესაც ამ კადრს საერთოდ არ ვიცი, უყურე ესე, საერთოდ არ ვიცი. და მაშინ დავაანალიზე, სად ვიდექი. მამა ივანე, დიდ მადლობას გიხდით ჩართვისთვის. თუ გექნებოთ, ალბათ გექნებოთ კონტაქტი გიორგისთან და ბიჭებთან გადაიცით, რომ ძალიან გვიყვარს, ძალიან ვამაყობთ და ღირსეულად იყვნენ, იმიტომ რომ გვასახელებს და დიდი მოკითხვა და სიყვარული გადაიცით ჩვენგან. დიდი მადლობა გადაიცით ჩვენგან. ეს შევხვდები და მთელი ერის სახელი დადაუხდით დიდ მადლობას ამ მამაცობისთვის. თქვენ კი ღმერთმა დაგლოცო ჩვენთან არს ღმერთი. არს დაიყოს. დიდი მადლობა. მე შეგახსენებთ ვირფასო ტელემაყურებლებო, გვერდსვებოდა ბორჯომის წმინდა ილია წინასწარმეტყველის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ივანე ხევსური, რომელიც გახლავთ ჩვენი რაღაც გამორჩეული და ფენომენალური გიორგი მამარდაშვილის სულიერი მოძღვარი, ზოგადად ბევრი სპორტსმენი ყავდა ბიჭები და რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იყო გერმანიაში ამხნევდა ბიჭებს როგორც სტადიონზე, ასევე შეკრებაზე, სასტუმროში და სწორედ მამა ივანე გვერდსვებოდა.